დახლობებით 1990-იან წლების ბოლოს მე პირველად შევეხე აი ამ ეთნიკური უმცირესობებთან დაკავშირებულ პრობლემატიკას. ეს იყო სახელმძღვანელო, რომელიც აი ამ კომპაქტურად ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონებისთვის კითხულობდა. დრო გადავშალე ეს სახელმძღვანელო, ეს იყო აბსოლუტურად სტერილური ქართველი აზერბაიჯანელების, ქართველი სომხების და სხვა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლების ისტორიით. ჩვენ ხო საერთო ისტორია გვაქვს. აზერბაიჯანელები, რომლებიც ცხოვრობენ საქართველოში, ისინი არიან საქართველოს ისტორიის ნაწილი. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი, არაჩვეულებრივად საინტერესო ისტორია ამ ადამიანების, ქართველი სომხების, ქართველი აზერბაიჯანელების ქართულ კულტურაში შენატანის თვალსაზრისი, რომელიც არ არის ასახული სახელმძღვანელოებში. მათთვის არაჩვეულებრივად სასიამოვნო, სასარგებლო იქნება, რომ თავიანთი ეთნოსის შენატანის შესახებაც კონტენტი ან შინაარსი წაიკითხონ ამ სახელმძღვანელოებზე. ეს ხომ გაზრდის ბევრად უფრო მეტად ქართულ სახელმწიფოსთან მათ იდენტიფიკაციას, ხო? და არაჩვეულებრივად სასარგებლო იქნება ჩვენთვისაც, ქართველებისთვისაც, რომ ეს არ არის თქვათ ქართველი აზერბაიჯანელები არ არის ხალხი, რომლებიც მხოლოდ ჩვენ საკოლმეურნეო ბაზრებს ამარაგებს. ეს არის ხალხი, რომელსაც აქვს არაჩვეულებრივად საინტერესო ისტორია საქართველოში. ჩვენ ყავს ძალიან გამორჩეული ადამიანები, ხო, მირზა შაფი მაგალითად, მირზა შაფის ქუჩა ვიცით, მაგრამ ვინ არის ეს ადამიანი არ ვიცით. საიდან უნდა იცოდეს ქართველმა, ვთქვათ მეხუთე კლასელმა, ეთნიკურად ქართველმა ამ ადამიანის შესახებ, ხო, თუმცა არ ასწავლეს სკოლაში. ზუსტად იგივე სიტუაცია არის დღეს. ჩვენ რო ჩავიდეთ კომპაქტურად ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, იგივენაირად გადავშალოთ ქართული სახელმძღვანელოები ან მათი, ვთქვათ, აზერბაიჯანული ენის ან სომხური, იქაც აბსოლუტურად სტერილურია აი ამ საერთო ქართული ისტორიისაგან, ხო? და ეს ბუნებრივია ზრდის გაუცხოებას. ეს ერთი. მეორე, ასევე სახელმწიფო პოლიტიკასთან დაკავშირებული, რომ ეს ახდენს კონსერვაციას, ანუ ესე იგი დაკონსერვებას, მოკლედ, აი შენახვას აი ამ პრობლემატიკის არ ვითარდება, არ ხდება. და რადგან კონსერვაცია ხდება პრობლემების, ხო, გაუცხოების კონსერვაციაც ხდება. ამიტომ ბუნებრივია, რომ თუ სახელმწიფოს არ აქვს გრძელვადიანი პოლიტიკა, ხო, ეს მე გითხარით განათლების პოლიტიკასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ჩემი საქმიანობით უფრო ახლოსა ვარ ამასთან. მაგრამ ბუნებრივია, რომ ეს არის უსაფრთხოების კონცეფციის თვალსაზრისით უნდა არსებობდეს, ხო, იგივე აი ესეთი კონფლიქტები. ამ კონფლიქტებს რა წარმოშობს? როდის წარმოიშვება ეს კონფლიქტები? რა ნიადაგზე წარმოიშვება ეს კონფლიქტები? ვინ სარგებლობს ამ კონფლიქტებით? ჩვენ მივხვდებით, რომ ეს კონფლიქტი არის პოლიტიკური ცხოვრების უწყვეტი შემადგენელი ნაწილი. პოლიტიკური საჭიროებებისთვის წარმოშობილი კონფლიქტი არის, ხო? ის ყოველთვის ხდება არჩევნების წინ. ამიტომ აქედან გამომდინარე, სულ რომ ვთქვათ პოლიტიკურ მოვლენებში, პოლიტიკურ ლოგიკაში ვერ ყვეოდეთ, ჩვენგან პასუხს ითხოვს ეს, რატომ ხდება სწორედ არჩევნების წინ, ხო? ამიტომ აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს უნდა ჰქონდეს გრძელვადიანი ხედვა ამ ყველაფრის აღწერის. იქ უნდა ჩაწეროს, რომ აი, განათლების პრობლემა ასეთია, კონფლიქტები წარმოიშვება და არის მდგენელი პოლიტიკური ცხოვრების და ჩვენ ეს რო გავანეიტრალოთ, ამიტომ უნდა გავაკეთოთ ეს. ასეთი სტრატეგია. მე არ წამიკითხავს ახლა, ძალიან მინდა რომ ვწდებოდე, მაგრამ არანაირი მსგავსი სტრატეგია არ არის. არის სპორადული, ერთმანეთთან დაუკავშირებელი ინიციატივები, თქვა სამოქალაქო სექტორიდან, იგივე განათლების სამინისტროსაც აქვს რაღაცა ინიციატივები, ხო? მაგრამ ესენი სტრატეგიის, გრძელვადიანი სტრატეგიის შემადგენელი ნაწილი არ არის. ამიტომ მას არ აქვს შედეგი და არ შეიძლება თითოეულ
თქვათ ამ კულტურის თაყვანის ცემელიან მოყვარული ადამიანის იმედზე იყოს ეს პროცესი, ხო? ან სამოქალაქო საზოგადოების იმედზე. ეს არის სახელმწიფო პოლიტიკის ნაწილი, ხო? ჩვენ ვერ გავწვდებით ამ საკითხს, რაც არ უნდა მონდომებული ვიყოთ, ჩვენ ვერ გავაკეთებთ ამას, თუ ის არ ინტეგრირდა სახელმწიფო პოლიტიკაში.